მოგესალმებით. Მინდა წარმოგიდგინოთ განათლების მინისტრობის ახალი კანდიდატურა. Მინდა მადლობა გადაუხადო ქალბატონ თამარ სანიკიძეს ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოსთვის, რომელიც მან ამ პერიოდის განმავლობაში შეასრულა. ეს იყო უამრავი მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმატორული ნაბიჯები განათლების სისტემაში, განათლების სისტემის ხელმისაწვდომობის კუთხით, ხარისხის გაუმჯობესების კუთხით და ამ მნიშვნელოვანი რეფორმების შედეგები დღეს ნამდვილად სახეზეა. Და მინდა ვთქვა, რომ ქალბატონი თამარი შორს არ მიდის ჩვენი გუნდიდან, ის ჩება ჩვენს გუნდში და ნამდვილად უახლოეს პერიოდში გვექნება უკვე საუბარი მის ახალ მანდატზე, რომელიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე მინდა წარმოგიდგინოთ ბატონი ალექსანდრე ჯეჯელავა, რომელიც გახლავთ ძალიან გამოცდილი ადამიანი, 20 წელზე მეტი გამოცდილებით მართვის სფეროში. იგი გახლავთ კომაროვის სკოლის ერთ-ერთი ყველაზე წარჩინებული კურსდამთავრებული. მას შემდეგ მან დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, შემდეგ უკვე ISM-ის ბიზნეს სკოლა, რომელიც დღეს თავისუფალი უნივერსიტეტის სახელით არის ცნობილი. მას აქვს ძალიან დიდი გამოცდილება როგორც საინფორმაციო ტექნოლოგიების სფეროში, ასევე ინოვაციის სფეროში და რაც ყველაზე მთავარია, განათლების სფეროში, კონკრეტულად იმ მიმართულებით, რომელიც მთლიანად ეხმიანება ჩვენი 4-პუნქტიანი პროგრამის მიმართულებებს. კერძოდ, მხედველობაში მაქვს პროფესიული განათლების, კადრების გადამზადების სფერო და ასე შემდეგ. იგი დღეს გახლავთ მართვის აკადემიის საბჭოს თავმჯდომარე. ბატონ ალექსანდრეს კიდევ ერთხელ ვამბობ, გააჩნია ძალიან კარგი ხედვები განათლების სფეროს მომავალი განვითარების შესახებ. მე ბოლო პერიოდის განმავლობაში მქონდა არაერთი დისკუსია და მსჯელობა მასთან ერთად და საჭიროდ ჩავთვალე, რომ მისი კანდიდატურა წარმოდგინა განათლების მინისტრის პოსტზე და ვფიქრობ, რომ ჩვენ ნამდვილად გვჭირდება დღეს უკვე განახლებული ხედვები ჩვენი განათლების სფეროს მომავალი განვითარებისთვის. საერთოდ ვთვლი, რომ განათლების სფეროში დევს გასაღები ჩვენი მომავალი განვითარების. განათლების სფერო ყველაზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული სფეროა დღეს ჩვენთვის და განათლების სფეროზე და განათლების მიმართულებაზე და ჩვენი რეფორმების წარმატებებზე არის დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის მომავალი განვითარება და დინამიკა, რომელსაც ჩვენ შევქმნით. მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. მე ვიმედოვნებ და ჯერა, რომ ჩვენ ერთიან გუნდად გავაგრძელებთ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან რეფორმას და მინდა წარმატება ვუსურო პირველ რიგში თამარ სანიკიძეს ჩვენთან ერთად. იგი გააგრძელებს კიდევ ერთხელ ვამბობ ამ მიმართულებით, ოღონდ სხვა მანდატით უკვე საქმიანობას და მინდა რა თქმა უნდა წარმატება ვუსურო სანდრო ჯეჯელავას, რომელიც არის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული შენამატი ჩვენი გუნდისთვის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.